დღის სხვა სიახლეები თავდაცვის სამინისტრო გორის სამხედრო ჰოსპიტალში ავღანეთში დაჭრილი ქართველი ჯარისკაცის გარდაცვალების შესახებ ოფიციალურ განცხადებას არცელებს. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ღრმა მწუხარებას გამოთქვამს 1984 წელს დაბადებული კაპრალ გივი ფანსულაიას გარდაცვალების გამო და სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილის ოჯახს. კაპრალი ფანსულაია ავღანეთში მოწინააღმდეგის ჭურვის აფეთქების შემდეგ 2012 წლის იანვარში დაიჭრა. 3 მარტს კაპრალი საქართველოში გადმოასვენეს, სადაც მის გადარჩენას 6 თვის განმავლობაში ცდილობდნენ ექიმები. ექიმების თავდადებული მცდელობის მიუხედავად გივი მამუკაძე ფანსულაიას გადარჩენა ვერ მოხერხდა. დაგრძელვასთან დაკავშირებულ საჭირო ყველა ხარჯს თავდაცვის სამინისტრო დაფარავს აღნიშნულია განცხადებაში.